დაინერგოს ეგრეთ წოდებული must carry ამოთხოვნით იდეის ავტორები დღეს პავლე კუბლაშვილს შეხვდნენ. შეხვედრა იურიდიულ საკითხთა კომიტეტში 1 საათს გაგრძელდა. კამპანია ეშენ გეხება წევრები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ხელისუფლებასთან გარკვეული შეთანხმება მოხდეს. პარლამენტში ამ კვირაში კიდევ ერთი დამატებითი შეხვედრა უნდა გაიმართოს. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს დილიდან საკანონმდებლო ორგანოში და ბოლო ინფორმაცია სწორედ მისგან მივიღებთ. ნოდარ, კონკრეტულად რა შედეგი დასრულდა შეხვედრა და რასაც ხადებენ კამპანია ეშენ გეხებას წევრები ამ შეხვედრის შემდეგ? დიახთამთა, თუკი აქამდე ხელისუფლება ცალსახად ამბობდა იმას, რომ შეუძლებელია მიღწევა ეგრეთ წოდებული მასტკერისა და მასტოფერის პრინციპთან დაკავშირებით, რომელიც საკაბელო ქსელის წარმომადგენლებს ავალდებულებს ჩართონ ყველა მაუწყებელი ეთერში, დღეს უკვე ხელისუფლებამ შეიძლება ითქვას, რომ ტონი შეარბილა და იგი აცხადებს, რომ შესაძლებელია რაიმე სახით იმჯელონ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან, რათა მედია და განსხვავებული ინფორმაცია საზოგადოებისთვის გახდეს უფრო ხელმისაწვდომი, სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, ამ პრინციპულ საკითხთან დაკავშირებით და პრინციპულად თავად არასამთავრობო ორგანიზაციები ასახელებენ ამ საკითხს. შემდეგი შეხვედრა უკვე ხუთშაბათს გაიმართება და სწორედ იქ გაიმართება მსჯელობა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გახდეს განსხვავებული ინფორმაცია ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის. პრინციპული შეთანხმება მიღწეული არ არის, ანუ განსხვავებები მასტერიზე რჩება, თუმცა ამჯერად არგუმენტები მოისმინეს, თუმცა საერთო საუბარი არ უკვე ამაზე, გარკვეული არგუმენტები მოისმინეს და შევთანხმდით იმაზე, რომ ხუთშაბათს აღამონდე იფიქრებენ ისინიც, ვიფიქრებთ ჩვენ, რომ პრინციპულად ეს პრობლემა მოგვარდეს. ეს ჩვენთვის არის პრინციპულად მიუღებელი, საერთაშორისო სტანდარტს არ შეესაბამება მას განის, რაც გულისხმობს სიხშირულ ინსპექტორს გავრცელებული სიგნალების ჩადების ვალდებულებას კაბელში. ამიტომ ამ ნაწილში შეთანხმებას ვერ მივახციეთ. რაც შეეხება დღეს პარლამენტში, ასევე შეაფასეს პროკურორის მოადგილის, პირველი მოადგილის თანამდებობიდან წასვლასთან დაკავშირებით განცხადება, როგორც უმრავლესობის წარმომადგენლები აცხადებენ და უმცროსად ისინი ადასტურებენ, რომ დავით საყვარელიძე უკვე ნაციონალური მოძრაობის სიაში იქნება და იგი სწორედ ნაციონალური მოძრაობის სიით იყრის კენჭს. ასევე დღეს უკვე ოპოზიციის წარმომადგენლები კი ითხოვდნენ არამატრო დავით საყვარელიძემ, არამედ სხვა საჯარო პირებმაც დატოვონ თანამდებობა, რომლებიც უკვე ცნობილია და გაცხადებულია, რომ ამ საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის სიით მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. კარგია, რომ საყვარელიძემ ეს მაგალითი მისცა თავად ნაციონალური მოძრაობის სხვა კანდიდატებსაც, კარგია, რომ გადადგა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ სხვა კანდიდატები, რომლებსაც მაჟორიტარად აპირებს ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენს, იგივე სანდრო ურუშაძე, ამ წუთას მერის მოადგილეა, იგივე კარბელაშვილი ეკონომიკის მინისტრის მოადგილეა, იგივე დაუშვათ ვაშაძე, რომელიც იუსტიციის მინისტრის მოადგილეა, ხო ეს ადამიანებმა მიბაძონ, გადადგნენ, დაიწყონ თავისუფალი თანასწორი კონკურენტული გარემო შექმნა იმისათვის, რომ მან, როგორც იუსტიციის მინისტრის მოადგილე, მან გამოიყენოს ის რესურსი, რომელიც მას აქვს და არ მოახდინოს გავლენა და აბნევა ორჩევის. დღესვე პარლამენტში ბიუროს ხდომაზე ასევე იმჯელეს და უკვე ინიცირებულია საკითხი ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით, უკვე დამთავრებულია საერთო სახალხო განხილვები და ახლა უკვე ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსზე საპარლამენტო რეჟიმში იმჯელებენ. ჯერ საკომიტეტო მოსმენები გაიმართება, შემდეგ უკვე კი ლაზიკას განსაკუთრებული საკითხი საპარლამენტო მოსმენებზე სამი მოსმენით გავა. მადლობა ნოდარ, ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ნოდარ ჩაჩუა.